გიფიქრიათ თუ არა რომ მომღერლობა შენი საქმე არ არის? არა. მათხოვრისთვის სხვის დასანახად თანხა თუ მიგიცია? როგორ? მათხოვრისთვის სხვის დასანახად თანხა თუ მიგიცია? არა. ფულის გამო ვინმეს მეგობარი გამხდარხარ? კი ან არა? არა. შური როდესმე გაგჩენია ვინმეს მიმართ? Ну, кетели шури мать. საქართველოსი არა, უცხოელების მიმართ. ვისგან? მაგარი. ან მეცნიერების მიმართ. ბოდიში ზრდილობის გამო მოგიხდია? კი, სულ. როგორ ფიქრობ, დაკარგულის დაბრუნება ღირს? არა. არსებობს ისეთი სიმღერა, რომელსაც არასოდეს არ იმღერებ. გაგახსენდა? არა მგონია. აბრატო გაგეცინა. ქართული შოუ ბიზნესი ვიღაც ვიღაცეებისგან გასაწმენდია, როგორ ფიქრობ? ძალიან მაგრად. ხო? ვინმე შეგიძლია დაასახო? არა, არა. სიკვდილის თუ გეშინია? ძალიან თუ გეშინია, მოდი ახლა ვთქვათ. ეხლა უკვე ნაკლებად. და როდის გეშინოდა? იყო პერიოდი? Ну, ყველა სარეშინია. რაღაც გარკვეულ ასაკში ალბათ. რაღაც გარკვეულ ასაკში ალბათ. ასაკში. მე მქონდა ეს მომენტი. ეს ყოველთვის გონია, რომ ყველას ეშინია და ეხა მგონია, რომ არაფერს ეშიმანდა არ არის. არა. ხო, არა, ალბათ არა. კარგი, დიდი მადლობა გულწრფელი პასუხებისთვის. სულ ეს იყო. ხომ არ იყო რამე ისეთი კითხვა? არა, რაღაც.